Partia თავისუფლმა საქართველომ პარლამენტთან პერფორმანსი მოაწყო. Მათ შენობასთან სიმბოლურად კუბო მიიტანეს. Პარტიის ერთ-ერთი ლიდერის გოგი წულაიას განცხადებით, ისედაც დასამარებული პარლამენტი დღეს საბოლოოდ დასამარდება. Პარლამენტთან ასევე მუსიკოსებიც იმყოფებოდნენ, რომლებმაც სამგლოვიარო სიმღერა შეასრულეს. ყველა ხელისუფლების დროს პარლამენტი იყო ღირსება აყრილი, არასდროს არ ასრულებდა თავის ფუნქციას, რომ ყოფილიყო მაკონტროლებელი აღმასრულებელი ხელისუფლების, მაგრამ დღევანდელი პარლამენტი ეს არის უკვე საბოლოო დასამარება ქართული პარლამენტარიზმის, დღევანდელი პარლამენტი ეს არის ბოლო ნუსხლის დაჭედება ხელისუფლებაზე, რომელსაც საპარლამენტო ხელისუფლება ქვია.